ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ და მივესალმები დღევანდელ ჩვენი გადაცემის სტუმრებს, გვესტუმრა დათო არჩვაძე და ქართული კვარტეტი. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ესე იგი, ბევრი ბევრი სიმღერა დაპრემიერდება დღეს ჩვენს გადაცემაში, ბევრ საინტერესო სიახლეებს ვაუბრებთ. ხო, აი დიდი ამბით შემოიჭერით, ცოტა დააგვიანეთ როგორ წყოვლდის, მაგრამ არა უშავს. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით? შობს გვიან ვიდრე არ ამბობს. ძლივს მოვახცი. აი მართლა ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ დათოს, ესე იგი, ჩვენს მსმენელებს შევა ატრობინოთ ის ფაქტი, რომ აი დათოს რომ უკავშირდებით და თქვა სექტემბერში უნდა შედგეს პრემიერა, ყოველთვის მოდის ხოლმე დეკემბერში. 31-მდე თუ მოახცია. კარგია, რომ ახალ წლამდე მოხვედი. ახლა უკეთესმის, ხო გესმის? ძალიან კარგი. მოდით სიახლებზე სანამ ვისაუბრებდეთ, ჯერ შევაჯამოთ რაღაცნაირად ეს 2019 წელი, ხო? იმიტომ რომ რაღაცა ბოლოსკენ მივდივართ და შესაჯამებელი ბევრი. კიდე შემდეგ ვისაუბროთ აი სიახლებზე, რომელიც უკვე დაგეგმილია და რომელსაც განვახორციელებთ. დიდი სიამოვნებით პირველ რიგში ჩემო თაკო გეტყვით, წარმოადგენ ესე ქართული კვარტეტია თქვა. ქართული კვარტეტი და მოდი კიდევ ერთხელ სათითაოდ გავაცნოთ ჩვენი წევრები. რა თქმა უნდა, ზუსტად მაგას. ვიცნობთ, ვიცით ხალხს უყვარს, მაგრამ ხმების მიხედვით დავით. კი, ხმების მიხედვით. პირველი ხმა დავით მაღრაძე. მოგესალმებით ყველას. ესე იგი, ყველაზე მაღალი ნოტების, ყველაზე თბილად მომთვინიერებელი ხმა. კარგი ეს მაღალი ნოტები. კაცი, საოცარი მაგარი კაცი. ნიკუშა ცერცვაძე ყველაზე კოლორიტულად ქალაქურად. ეს ის არის სტუდია რო დაგვიმტრია წინას. მიკროფონი ჩამო. დალე საფალო. გადავდე, გადავდე. ჩემი შეზე უნებლიეთ მომდეს. მაგრამ შეხედეთ მომდეს. ჯერ სიმღერის დროს. სიმღერის თა. კი, სიმღერის დროს. სიმღერას ვიწყებს ინგრევა. ინგრევა და დაინგრევა. ხო. ნიკუშა ცერცვაძე თქვენი მონამორჩილი და ჩემი ბეკა ჩხაიძე, რომელსაც მართლა არ უნდა წარდგენა ჩემი აზრით. ერთხელ და დავით არჩოძის შენი სახელი ახსენე? კი, მე თქვენი. ჩვენი უსაყვარლესი კაცი, მეგობარი, უნიჭიერესი კაცი, კომპოზიტორი და მუსიკალური ხელმძღვანელი. მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ საქართველოში თუ კი კვარტეტი რაღაც შექმნა, ყოველთვის გვენია რომ დათო არჩოძემ შექმნა. დავით მეკვარტეტი. კი, ეგრეა, კი, არა, ეგრეა, კი. ჩემი შეკვარტეტების ანსამბლების. აი შემდეგ რა ხდება ხოლმე? სამია თქვა რომ ძალიან მამაზა და ძალიან კარგად შლი სიმღერებს და მოკლედ სამხატვრო ხელმძღვანელიც ეს არის და ყველანაირი ხელმძღვანელიც ეს არის და მადლობა მას. თან ძალიან ბედნიერება ისო დათო არჩვაძე. ყავს სულ ახალ-ახალი სიმღერები თოვს და ბარდნის ჩვენს ხელზე. ხო. მარტო ხელმისაც დამობა დათო არჩვაძის ფუფულებაა ნამდვილად. ეხლა მითხარით ბიჭებმა მოიპოვოს ჩემი. ისა როარ დაგვაიწყდეს. დღეს მარიკა ყვალეშვილის საღამოა, ხო? და მიულოცავთ დიდი სიყვარული. 100 მომღერალს უსურვებ ქართლიდან და ყოველას ვინც სცენაზე დგას, ყოველ სამატებებს უსურვებ და მსმენელს მაყურებელს და ქალბატონ მარიკას დიდი სიყვარული ვიკითხავთ აქედან. კი ბატონო, წარმატებები უსურვოთ. ყველა იმ შემსრულებელს, ვინც ამ კონცერტზე მიიღებს მონაწილეობას, ვინც მივა და მოისმენს. კი, არა, კონცერტები კარგია. როგორი იყო თქვენთვის 2019 წელი, ანუ შემოქმედებითად? ჩვენ იწყებ და გააგრძელე. ხო, კიდე. აი, ყველაზე პროდუქტიული თუ რამე შეიძლება ყოფილიყო. ახალი კლიპი, უამრავი ახალი სიმღერა და ბექა გააგრძელე. წელს ვინაიდან და რადგანაც ჰქონდა ერთი წელი, ერთი წლისები გაგვდით, არ აღვნიშნეთ გრანდიოზული. ანუ როდის გაგვდი უბილე? 2011 იანვარს. 2 წლის უკვე ახლა. ანუ ახალ წელს წლებით ახლა 2 წლის. ამათი უბილეც მაგდეს. 31 იანვარს კი არა, 31 დეკემბერს. შენ მაშინ ხო ჩვენი დაბადების დღეც არის, ჩვენი ჰოლდინგის რამოდენიმე რადიოსი და ჩვენი არის 1 ივნის ბავშვთა დაცვის დღეს, არ დაიდარდოსი, კი? ნუ 31 დეკემბერს ღამის 12-ზე ხდებით ჩვენი დაბადების დღეს და აღნიშნოთ და მოკლედ მთელი ის კვირა ძველი ახალწამზე მე დავაპირებ და დაგეგმილი არის უკვე 31 სად იქნება ხათ. ეხლა ძირითადად რაღაც შემოთავაზებები არის, რომელზეც შევჩერდებით. ხო, აი რაღაცა მაინც ელოდებით, ხო? იქნება და სტავგებ მაიწოს უკეთესი ადგილები იყოს. ხო, ანუ როგორ ხდება ხოლმე? სადმე ერთ ადგილას რო ერთ ადგილზე რო ვიყოთ, ჯობია და ისოლო ჩავატაროთ, ვიდრე ამდენ მოძრაობას, მაგრამ ნუ როგორ რა უკეთესი იქნება და საშუალებები და მიხედვით. ისე ალბათ დავითანხმებით, რომ ისე ალბათ დავითანხმებით, რომ 31 დეკემბერი მართლაც ისეთი დღეა, როცა ადამიანს ეძლევა საშუალება, რომ ცოტა მეტი იშოვოს ვიდრე საქართველოში. მაგას ხუმრობ ხოლმე. ყოველთვის საქართველოს ლოში ჯო ჯო ყანაში ყველა მომღერალია ოდება 31 დეკემბერს. ხო, რაღაცა
ყველაზე ისეთი დღესასწაულია რა. ხო, საბლიანი არის მომღერალი. მაგრამ რო გითხრათ ბოლო წლებში, დაახლოებით 5 წელი, სამწუხაროდ ისეთი არის. მოთხოვნილებად საერთოდ არ არის. სამწუხაროდ ქართულ ტრადიციულ სიმღერაზე. მე მინდა ხაზგასმით თქვა რა, იმიტომ რომ ეს არის ტრაგედია ჩემეზეთ, როცა საქართველოსში ქართული ტრადიციული სიმღერა ამ შემთხვევაში ჩვენ კვარტეტზე არ მაქვს ლაპარაკი. მე ბევრ ინსტანციაში, ბევრ იმაში, ანუ არ არის სამწუხაროდ ბევრი. და დათო აი შენ პირადად ალბათ მიესალმები იმ კონკურსს თუნდაც, სადაც მხოლოდ ქართული სიმღერები ჟღერს, ხო? იმიტომ რომ ყველა ქართული კომპოზიტორი, მაგრამ იცი რა არის, ბევრი მომღერალი ამბობს, რომ უბრალოდ არ იქნება ბევრი ქართული სიმღერა, სწორედ ამიტომაც ისინი ირჩევენ რაღაცა აი ამ უცხოურ გზას, ამ რიმეიქებს, თუმცა მე ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ჯერ ქართული უნდა იყოს და შემდეგ თავისთავად ყოველას აკუთვნება ის სიმღეროს, რაზეც ემღერება და რაინაზეც ემღერება, ხო? ისე არის დაგო იქნება კიდე სიმღერები, მაგრამ რადგანაც რადგანაც ეს სტუდია თავის არანჟირებს ის შემოვლება ძალიან. ბატონო, ბევრს არ აქვს მაგის საშუალება ზუსტად ვიცი. დაჟე აი 4 კაცი ვართ ხო? ნუ რო არ იყოს ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვერდზე გვიდგანონ და აი მაგალითად ზაზა ოფისაშვილს მოვიკითხავ დიდი ზაზა ოქროკაც. ჩვენ ძმას მაგარ კაც ზაზა ოფისაშვილს. აი საუბრეთ ჩვენი კლიპის ავტორია შემოქმედებიდან ამ ყველაფრის. და რავი, დათო ჭანტურია ჩვენი მეგობრები, აი ხალხი. ალავიძეს, დიდი ბაზნიერება მინდა უთხრა. სანუკი თან ერთად. ყველა შეიძლება გამოვხსნას, ვინ ეს ხალხი რო არის, მე მეაფერს ვერ ჩავწერდით. იმიტომ რომ ის ცალკე არანჟი, ცალკე სტუდია, ცალკე ისალკეს და ადის ძალიან ბევრს საქმე. ძალიან ნიჭიერ ხალხს არ აქვს იმის საშუალება რომ ჩაწეროს იმ მომენტში. დათო, ის შენ პირადად თუ ქონია ეგეთი. ეგეთი შემთხვევა თუ ქონია, რომ უბრალოდ გიჩუქები ადამიანებისთვის სიმღერა, თუნდაც ვისაც ემღერება ქართულად და ვისაც აქვს სიმღერა, რომ თუნდაც დათო აჩვენებს შექმნას მისთვის სიმღერა. ნანი ბრეგვაძიდან დაწყებული, დამთავრებული ნინო ქათამაძემდე. მე მეკითხე, არა, მე პოპულარულ ადამიანებს არ გულისხმობ. მე გულისხმობ აი უბრალოდ ადამიანებს, მოგწერა შენახე რომ ნიჭიერია, კარგად მღერის და შეგიძლია თქვა. მე შემიძლია ეხა სახელები და გვარები გითხრა 4 ადამიანს, ვისაც საერთოდ არავინ არ იცნობს. ოღონდ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი სიმღერები გავეცი მათთვის, რა თქმა უნდა, საჩუქრა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს გვესტუმრა დავით არჩვაძე და ქართული კვარტეტი. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და მადლობა ლაივისთვის, რომელიც შემოგთავაზეთ. აი ესე, აი ეს ჩუმა დვიჯექი და გისმენი და ართულ სიმღერას გაუმარჯოს თაკო. ხო, ხო შემატყე კიდეც რაღაცა. მე აქ რომ მოდივარ. ხო. აქ ან ჩვენ როგორ აღვასებდა. აქ ეხა პისო კონდეს, კონიაკი და რაღა. აი რა ტობე. შემოგარეში პირველი თოვლია მოსული. შემდეგში ბექა. საახალწლოდ, ხო, საახალწლოდ. კვარტეტულები და დუდუკები და სასტავები რომოვნენ, სულ პატარა სუპრა უნდა. აი მოვაქვს ხოლმე და შენ ეთქვა გამოჩა. მაგრავი კი. ხო, აბა. ხუთი გავარდები და აი ის გამოიძახო კარტა. მიტა. რეკლამაში გავარდები. რეკლამაში. რამე შევქმნათ ისეთი მიტანის სერვისი. არ დაიტარდა. ხო, ახალი სიმღერა უნდა დავაპრემიეროთ ახლა ჩვენ. ანუ ბევრი ახალი სიმღერა აქვს ქართულ კვარტეტს, როგორც აღმოვაჩინეთ ეთერს მიიღება, სწორედ ამიტომაც დავაგვიანეთ და გადაცემა დაიწყო 9:00 საათით გვიან, იმიტომ რომ ვარჩევდი და აი ძალიან ბევრი სიმღერა არის, რომელიც ნელ-ნელა შემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას. მე იმედი მაქვს, რომ მაგ სიმღერით დავასრულებთ გადაცემას. თუმცა ჯერ გავაჟღეროთ სიმღერა თბილისში ხომ? გვირილებით მღერია, კი ბატონო. აი ამ სიმღერაზე საუბრობთ ახლა ჩვენ, როდის ჩაიწერა და ასე შემდეგ, რომ სტუდიაში და იდეა ვის ეკუთვნის აი ამ ახლებური ვერსიის. აი მაკედან დავიწყებ და მე ბიჭების თავისას ეთქვიან აუცილებლად, ნუ ზაზა ხუბუკელაშვილთან ვცხოვრობ ბოლო 3 წელია სტუდიაში და მართლა ჩემ და საამაყოთ და საბედნიეროთ, იმიტომ რომ და ჩვენ და საამაყოთ, იმიტომ რომ თელი 3 წელი ანუ აა შემეშალა ჯერ ეს სიმღერა კარგი მართლა ვცხოვრობ ზაზასთან ანუ არა ეს სიმღერა ეს სიმღერა დათო უგრეხელიძე დათო უგრეხელიძე მოეფერები გამო მოკლედ არა უშავს რა ვიცი ესეც მოსკოვშია და ისიც მეორე სიმღერა მაგარი პასუხი იყო ის მოსკოვშია ანუ ზაზა ეხლა გავაცილეთ ხა დათო ხათა შორის დათო მინდა გითხრა რომ ინტერნეტით გვისმენენ ჩვენ ვიცი ამიტომ რა დათო როცა ანუ გზავრების რეჟიმი მოგეხსენებათ, დათო უგრეხელიძეზე მაქვს ლაპარაკი, ისეთი დათვირთული რეჟიმია, რომ ფაქტიურად მთელი წელი წასულია და დათომ რო დაგქტოვა, მე რა ჩაუსახლდით ზაზა ხუბუკელაშვილის სტუდიაში და მე მინდა დათო უგრეხელიძე მოვიკითხო, აი ეხლაც კი ველოდები, როდის ჩამოვა, მის გარეშე რაღაც სიმღერებს არ ვაკეთებ და საოცრად ნიჭიერი, აი მისი სასწაული სტუდიით გიორგი მაისურაძე ჯაზიკა მინდა ვახსენო.
აი რომელთან ჩაწერაც ბედნიერება, საერთოდ დათო უგრეხელძესთან. მე პირდაპირ გეტყვით, აი ყველანაირი იმის გარეშე, თავმდაბლობის გარეშე. Თუ რამე სიმღერა გახიწდა ვინმე მომღერლის და შემადგენლობის და კვარტეტის და ანსამბლის 80% არის დაცვას გაკეთებული. მე ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამ სიმღერაზე ვლაპარაკობ, რომ მე უწინასწარმეტყველებ თქვენ რადიოში ამ სიმღერასაც უდიდეს წარმატებას და ხალხის სიმპათიას. გიომა ისურაძეს ეკუთვნის ჩემი ჭიამაია, რომელიც დღემდე ახსოვთ, აი 10 წელი გავიდა და ღოი. აი ყვავილების დედოფალა მონატრები ხარ ფიქებს, ეს ყველაფერი არის თქვენი ჰიტები. დათო უგრეხელძის გაკეთებული, კი. ანსამბლები. და ნუ ბოლო წლებში ზაზამ საოცრებები ჩაიდინა. აი ეს ორი არაჯერები სატორია. ორივე მოიყვარული. ამ შემთხვევაში უშვებთ სიმღერას, თბილისში ხომ გვირელებით მღერიან და აუცილებლად კიდე ერთხელ ვახსენებ კლიპს და ზაზა უფლისაშვილს, რომელიც მართლა სასწაულად დაგვეხმარა. დღესდღეობით ძალიან იშვიათია ძმაკაცურად და მეგობრულად, რომ უზრუნველყოს ადამიანს თავისი ინიციატივა. სიმღერის ჩაწერაში კლიპის გადაღებაში ძართულია. ჩვენი პირველი პაესტა გიორგი ბუბუტეიშვილი, სარაჯიშვილი, ჩვენი ძმა მოვიკითხავთ. პირველი გასროლი დაგვიფინანსე. აი ხედავ ვიკითხავთ დიდი მადლობა მას. და თავარი ამ სიმღერასთან დაკავშირებით რეჟისორი კლიპის კლიპმა ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ხოთაშორის ინტერნეტ სივრცეში თხემდე აზიარებს ყველა ჩვენ და საბედნიეროდ ბევრი ნახვები აქვს და კახა ოთარაშვილს და გიორგი პავლიაშვილს მასტერს სასწაულად ნიჭიერ ადამიანებს გვინდა მადლობა გადაუხადოთ კი ეს ადამიანები კლიპში ყავს კი ბრავო ის ულამაზეს კლიპი გამოგვივიდა ძველი თბილისის ხედებზე და მადლობა მათ ამ გვერდში მომისვლისთვის და მადლობა ყველა იმ ადამიანებს ვინც მიიღო მონაწილეობა ამ სიმღერაში და ამ ვიდეო რგოლის გადაღებაში